მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. ჭელასა და მოხეს შემდეგ რელიგიურ ნიადაგზე კონფლიქტი სოფელ ადიგენში გაჩნდა. წინა ორი შემთხვევისგან განსხვავებით აქ ორდღიანი კონფლიქტი ორ დღეში მოგვარდა. სოფელი სასაფლაოს გამოდაობდა. მუსლიმი თემი ცალკე სასაფლაოს ტერიტორიის გამოყოფას ითხოვდა, რასაც ქრისტიანების პროტესტი მოჰყვა. Საბოლოოდ გადაწყდა, რომ მუსლიმები სასაფლაოსთვის ადგილს ქრისტიანების სასაფლაოს გვერდით გამოყოფენ, ორივე ცალ-ცალკე შესასვლელი ექნება და შუაში საზღვარს გააავლებენ. დღეს ჩვენ რელიგიური კონფლიქტის გამომწვევ მიზეზებსა და სახელმწიფოს როლზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი სტუმრები არიან სამცხე-ჯავახეთის მუფთი მამუკა ვაშაყმაძე და ასევე დემოკრატ მეცხთა კავშირის დირექტორი გიორგი ანდღულაძე. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. სამწუხაროდ გადაცემაში მონაწილეობაზე ქრისტიანი თემის ასულიერო ლიდერებმა უარი განაცხადეს. ასევე გადაცემაში მონაწილეობა არის სურვა ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელმა. გადაცემის მეორე ნაწილში კი ჩვენ შემოგვიერთდება ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი რევაზ რევაზიშვილი. ამიტომ ადიგენში კონფლიქტი სასაფლაოს გამო რეალურად გასული წლის გაზაფხულზე დაიწყო. თქვენ კარგად იცით ამის შესახებ, ბატონო მამუკა, როდესაც რევაზ მიქელაძეს არ მისცეს საშუალება, რომ სოფელში თავისუფალ ტერიტორიაზე დაეკრძალათ, თუმცა ღიად სოფელში ორი თემი ერთმანეთს დაუპირისპირდა 29 თებერვალს. როგორ დაიწყო კონფლიქტი ადიგენში? მოდით ვნახოთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი და საუბარი ამის შემდეგ გავაგრძელოთ. მე და შენ შორის როდის ყოფილა, რომ შენ აჭარელი ხარ და მე ასე ვარ? ყოფილა. სოფელ ადიგენში მუსლიმი და ქრისტიანი მრევლი ერთმანეთს დაუპირისპირდა. პროტესტი რელიგიის სახელმწიფო სააგენტოს რეკომენდაციამ გამოიწვია, რომლის მიხედვითაც სოფელში მუსლიმებს ადგილობრივმა თვითმართველობამ სასაფლაოსთვის ადგილი უნდა გამოუყოს. სასაფლაო სოფელში სხვა არ გამოიყოფა. მათ უნდათ, მათი ნება და სურვილი არის, რომელიც ცალკე უნდა იყოს, მერე მეჩეთი უნდა მოითხო, რა თქმა უნდა, მეჩეთი სამლოცველო, რომელსაც ვერ აგუძალოს ვერავინ. ქრისტიანები ირწმუნებიან, რომ ეს გადაწყვეტილება ფურცელზე დარჩება და სოფელში მუსლიმებს ცალკე სასაფლაოს გაკეთების უფლებას არასდროს მისცემენ. მთავარი მიზეზი კი ისაა, რომ სასაფლაოზე მუსლიმები მომავალში მეჩეთს ააშენებენ. გინდათ ხონებული მურადი რომ ცალკე გინდათ სალოცავიც, მაგი არ გამოვა ამ სოფელში, სანამ ჩვენ ვიქნებით არ გამოვა და თქვენ 20 კაცი თუ წვითავთ მაგას, ჩუმად რო დადიხართ და ხელს რო აწერ და აგზავნით თქვენ, ვინც გამოგიყოფს, ხო გამოგიყოფს თავის სახლში და თავის კაბინეტში, ამ სოფელში ვერ გამოგიყოფენ თქვენ ვერასდროს. ქრისტიანები მუსლიმებს გარდაცვლილების დასაფლავებას სოფელში ქრისტიანების სასაფლაოზევე სთავაზობენ. მე შენთვის არ დამიშლია არაფერი, ძმაო. არ სასაფლაო დამიშლია. მე გითხარი, мама ყავს ეგერ პტარი, ძმაო. ხო თქვი, მიიყვანე мамаჩემის გვერდზე დამარხე, ძმაო. ვინც რამე გიტყრას, ის იყოს მიეციოს мамаჩემს, ძმაო. მუსლიმები კი აცხადებენ, რომ გვერდი გვერდ ქრისტიანისა და მუსლიმის დასაფლავება რელიგიურად დაუშვებელია, ასეთ რომ არ იყოს მიწა საკმარისი ქრისტიანების სასაფლაოსთვისაც კი არა. 22 წელია ცხოვრობ მე სოფელ ადგენში და ყოველთვის მქონდა ყველასთან კარგი ურთიერთობა, არასდროს ჭირი იყო თუ ხინი, ყოველთვის მე თვითონ ჩემს ასლაპარაკობ, ვედექი ყველას გვერდში და ანალოგიურად ჩემი მართი ყვნე, მაგრამ ეხლა რატო აი ასეთი რამე ვერ წარმომიდგენია? 2 მეტრო მიწა მკვდარს ეკუთვნება, ეს არის სამარცხვინო. სოფელში პირველად ვითარება გასული წლის გაზაფხულზე მუსლიმი რევაზ მიქელაძის გარდაცვალების შემდეგ დაიძაბა. ქრისტიანმა თემმა ოჯახს მუსლიმის ცალკე დასაფლავების უფლება არ მისცა, ამიტომ გარდაცვლილი მეზობელ სოფელში დაკრძალეს. მივასვენე იგერძესე არ დამჩენია ხმარი, მაგრამ მარტო მინდა რომ კიდე აქ ვიცხოვროდა. ევინა აბუნტა ხალხი ის მაინტერესებს. ამ ორი ყურანისა და ბიბლიის მიხედვით თუ შეიძლება ადამიანების ქრისტიანსა და მუსლიმანს ერთად დასაფლავება, მაშინ ჩვენ ჩათანახმოთ რამე ექნება წინააღმდეგ. ეს უნდა გადაწყვიტოს სამღვდელოებამ და მუსლიმთა მუფთის მეშვეობით. სამცხე-ჯავახეთის მუფთი მამუკა ვაშაყმაძე აცხადებს, რომ სასაფლაოზე მეჩეთს არასდროს ააშენებენ. მიწის გამოყოფისთვის კი კონსტიტუციის ფარგლებში იმოქმედეს. ალკოჰოლის შეტანა, ასე ვთქვათ, მუსლიმი სასაფლაოსთან ჯვრის აღმართვა. იქ აქედან გამომდინარეობს, რომ ჩვენ მუსლიმები ვართ და არა ქრისტიანები. აქედან გამომდინარე, ჩვენ სალოცავის განსხვავებული გვაქვს და ტრადიციების და სასაფლაოს განსხვავებული უნდა ქონდეს. აქედან გამომდინარე, უფრო დიდ პრობლემებსა და დისკომფორტს წავაწყდებით, თუ ანალოგიური რამე მოხდება. სარსმის მონასტერში ადიგენში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით კომენტარს არაკეთებენ. სოფელში სასაფლაოსთვის ადგილი ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობამ უნდა გამოყოს. რა გადაწყვეტილებას მიიღებს ადგილობრივი თვითმართველობა უცნობია. უწყებაში კომენტარს არაკეთებენ.
როგორც ნახეთ, სახელმწიფომ გადაწყვეტილება მიიღო, თუმცა კონფლიქტი ადგილზე შეიქმნა. ბატონო გია, როგორ ფიქრობთ თქვენ, დღეს უკვე როდესაც დასრულდა კონფლიქტი და მხარეები მორიგდნენ, რა უნდა გაკეთებულიყო იმისთვის, რომ კონფლიქტი თავიდან აგვეცილებინა? საერთო ჯამში ახლა ეს სიტუაცია არ იყო დაუშვათ ეს ორდღიანი კონფლიქტი, როგორც თქვენ დასაწყისშივე ახსენეთ, და მე მგონია, რომ აქ ფესვები ცოტა უფრო ღრმად არის და რამდენიმე წლის წინ დაიწყო, ესე ვთქვათ, დავარქვათ კი ბატონო კონფლიქტი ამ სიტუაციას. ეს იყო ჭეჭლა, შემდეგ ადიგენი, და ეს ჩემის აზრით არის ერთი კონფლიქტის რაღაცა გაგრძელება და გამოძახილი, იმიტომ რომ საერთო ჯამში ორ თემს შორის არის, ორ ქრისტიან და მუსულმან თემს შორის არის კონფლიქტი, ხო? ეს არ თუმცა წინა ორი შემთხვევა იყო სალოცავის გამო და ეს უკვე არის განსხვავებული პრობლემა, ერთება სასაფლაოს. საერთო ჯამში თუ ამას განვაზოგადებთ, ესეც წმენასთან კავშირშია, ესეც ტრადიციებთან კავშირშია, ესეც წესჩვეულებებთან კავშირშია. და მაინც მიდის იმაზე საუბარი, რომ დაუშვათ ეს განსხვავებულობა გარკვეულწილად შეიზღუდოს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არ არის დაუშვათ მაინდამაინც ორდღიანი კონფლიქტი, და უბრალოდ ძალიან დიდი სურვილი მაქვს და ღმერთმაქნას, რომ მართლა დამთავრდეს და გაგრძელებები აღარ მოყვეს ამას, იმიტომ რომ რატომღაც მიჩნდება ესეთი შეგრძნება, რომ შესაძლოა, რომ ხვალთაზეგაც რაღაცა ყოფითი პრობლემების გამო შეიძლება ყოფითი პრობლემა იყოს იგივე, ხო, ადამიან გარდაცვლილი და რეალურად დაიძაბოს ისევ ვითარება ამას კიდევ რაღაცა გაუგებრობები და გართულებები მოყვეს. საერთო ჯამში ალბათ მე ვფიქრობ, რომ ეს მაინც იმის ბრალია, რომ ჩვენ საკმაოდ დიდი ხანია გადავეჩვიეთ ადამიანების გულისხმობს ზოგადად და იმ პოსტსაბჭოთა სივრცეს გულისხმობს, სადაც დღეს ცხოვრება გვიწევს, განსხვავებულის მიღებას გადავეჩვიეთ, ერთმანეთის პატივისცემას. ალბათ კი, ამბობს ყველა ადგილობრივი ჭელაში, მოხეში, ადიგენში, სამივე კონფლიქტის შემთხვევაში, რომ წლების განმავლობაში ცხოვრობდნენ ერთად, ჰქონდათ კარგი და კეთილმეზობლური ურთიერთობა. რატომ გახდა პრობლემა ბოლო სამი წელი? ანუ რასთან გვაქვს საქმე? არ ვიცი, რაღაც არ ამგონია ამ ბოლო სამ წელიწადში ვიღაცებს რაღაც რელიგიური ან ახლა ეთნიკურ გრძნობებს ვერ ვიტყვით, რელიგიური გრძნობები გამძაფრებოდეთ მაინც და მაინც, მაგრამ მე უბრალოდ ვფიქრობ, რომ რატომღაც ამ ადამიანებმა დაკარგეს პირდაპირ ამბობ კანონის პატივისცემა, სახელმწიფოს პატივისცემა, იმიტომ რომ თუნდაც პირველ, თუნდაც მეორე, თუნდაც მესამე შემთხვევაში ჩემდა სამწუხაროდ სამხარეს იდგა მოქალაქეების ჯგუფი, რომელიც კანონის მიერაც ცდილობდნენ ამ პრობლემის მოგვარებას, და მეორე მხარეს იდგა ჯგუფი, რომელიც უარყოფდა ყველა კანონს, მათ შორის თვითონ მათი სულიერი მოძღვრების გადაწყვეტილებასაც, რომლებიც ამბობდნენ, რომ ჩვენ ვემიჯნებით ყოველგვარ კონფლიქტს და ქრისტიანებს, დიახ, ქრისტიანებს, და ცდილობდა პრობლემის ძალით გადაწყვეტას, რაც ფიქრობ, რომ არც ერთ შემთხვევაში არ არის სწორი. და თუ ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები, პირველ რიგში კანონს უნდა ვცეთ პატივი, სახელმწიფოს უნდა ვცეთ პატივი და იმ გადაწყვეტილებებს, რასაც სახელმწიფო ორგანოები იღებენ. კი ბატონო, ბატონო მამკა, თქვენ როგორ ფიქრობთ, დღეს როცა უკვე დასრულებულია კონფლიქტი და მიღწეულია მოლაპარაკება და შეთანხმებულია ორივე თემი, როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება და ამ კონფლიქტის თავიდან აცილება? მოგესალმებით პირველ რიგში, მე ვისალმები სტუდიას, თქვენს მეგობრებს, მე ვისალმები ჩემს მეგობარს და ოპონენტს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ კარგი იქნებოდა რაიონის გამგებელიც, რომ ყოფილიყო ან სამწუხაროდ მოუცრელობით ახსნეს მათ მიზეზი, ის გამოც არ მოგზადნენ ჩვენთან გადაცემაში. სასულიერო პირი ყოფილიყო ჩემი ოპონენტი და მოსახლეობა უკეთ გამოიტანდა, ასე ვთქვათ, შეჯამებას და უკეთ შეადარებდა ჩვენ ორი თან მეგობრები ვართ, ან მიკერძოებაში რომ არ ჩაგვითვალოს ჩვენ მივეცით მათ საშუალება, რომ თავიანთი პოზიცია დაიფიქსირებინათ ამ ფორმატში. მე პირველ რიგში ამ კონფლიქტის აღმოფრაში მინდა დიდი მადლობა უთხრა მუსლიმ თემს, სოფელ ადიგენში მცხოვრებ მუსლიმ თემს. რას გულისხმობ? მე მათ მომცეს ძალიან დიდი საშუალება, რომ
კონფლიქტი აღარ გაგრძელებულიყო, აღარ ყოფილიყო რაიმე შოულის გაგובה და პირისპირება და მაქსიმალურად შემიწეს ხელი და შეუწეს მშვიდობას და თანაცხოვრებას. კი ბატონო, აქამდე რომ არ მისულიყო საქმე და არ მომხდარიყო ისიც რაც მოხდა. როგორ ფიქრობთ, სად იყო გზა ამის თავიდან ასაცილებლად? ზუსტად ერთი წლის წინ, როდესაც დაიწყო რევაზ მიქელაძის დაკრძალვასთან დაკავშირებით საშუალება, რომ არ მოგვეცა და არ მიეცა მუსლიმ თემს, რომ თავისუფალ ტერიტორიაზე, მათთვის სასურველ თავისუფალ ტერიტორიაზე დაიკრძალათ. თუმცა მაშინ ეს ტერიტორია არ იყო დაკანონებული და სამართლებრივად, ასე ვთქვათ, მოგახსენებთ, რომ ადიგენის რაიონში სასაფლაოსათვის მოსახლეობა ირჩეოდა დღემდე ტერიტორიას, შემდეგ სახელმწიფო მას უკანონებდა, იმიტომ რომ მოსახლეობა თვლიდა, რომ შესაბამისი მიწა, ასე ვთქვათ, შესაბამისი ტერიტორია მათთვის და სახელმწიფოს ხელს უწყობდა. დღემდე ჩვენ უამრავ სოფელში აი ასე მოხდა ეს სასაფლაოების დაკანონება. რაც შეეხება პრობლემის აღმოფხვრასა და მოგვარებას, იმ დღიდან გასული წლიდან დღემდე უამრავი განცხადებით ჯერ მოსახლეობა მიმართა არაერთხელ ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობას. შემდეგ დიახ, თუმცა გამგეობა გადაგზავნა თქვენი განცხადება რელიგიის სააგენტოში და ასე ვთქვათ, სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება, ხომ, დაკმაყოფილდა მუსლიმი თემის მოთხოვნა. თუმცა მაინც გაჩნდა კონფლიქტი. ანუ ამ კონკრეტულად გვაქვს სახელმწიფოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, თუმცა მაინც ჩნდება რაღაცა გარკვეული უთანხმოება და ორივე თემი ერთმანეთს უპირისპირდება. რა უნდა გაკეთებულიყო იმისთვის, რომ არ მომხდარიყო ის, რაც მოხდა? ზუსტად იმაშია საქმე, რომ ცენტრალურ ხელისუფლებას და კანონს ვიღაცები არცემენ პატივს და ადგილობრივი თვითმმართველი ორგანო ვერ იღებს დამოუკიდებლად გადაწყვეტილებას. ითხოვს რელიგიის სააგენტოდან, ასე ვთქვათ, დასტურს და კომისიის მხარდაჭერას. ეს მოხდა ჩემი რამოდენიმე ასე ღირსიერი მოთხოვნით, მოხდა რომ დაუკმაყოფილდეს ამ მოსახლეობას მოთხოვნა. ძალიან ბევრჯერ მოუთხოვეს, შემდეგ სულეთ საქართველოს სამმართველოს სახელით წერილიც მივწერეთ. შემდეგ 25 თებერვალს მოგეხსენებათ, დაუდასტურა კომისიამ რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოსთან არსებულმა ქონებრივმა და ფინანსური კომისია არსებობს. მეც გახლავდით ამ კომისიის ხარდაჭერაში, უდავოდ ერთხმად დაუჭირეთ ყველა მხარი. მაგრამ ბატონი გამგებლის ზაქარია ენდელაძის განცხადებაში აღინიშნება ის, რომ ვალდებული არ ვართ ჩვენ კომისიის გადაწყვეტილება აუცილებლად თქვათ აღვასრულოთ, ანუ კომისიამ რეკომენდაცია გაუწია. ეს ზაქარია ენდელაძემ რომ არ იყო ადგილის ადგილობრივი თვითმართველობა, ეს რეკომენდაცია შეესრულებინა? მარტო რეკომენდაცია გაუწია, მის შემდეგ ვალდებული არ იყო რომ რეკომენდაცია აუცილებლად აღესრულებინა. დიახ, მაგრამ როდესაც გამგებელი მივიდა სოფელში 29 თებერვალს საღამოს, მივიდა ასეთი წინადადებით, რომ გამოიყოს ერთი დიდი ტერიტორია, რომელიც გაიყოფა ორად. ამას თავაზობდა იქ შეკრებილებს, სადაც შემდეგ მოხდა ინციდენტი და არიან დაშავებულები. აი ზუსტად აქ არის შეცდომა. გამგებელი როდესაც თავიდან ერთი წლის განმავლობაში მუსლიმთა სამმართველოს სახელით მე უშუალოდ შუამდგომლობდი ამ სიტუაციას, აი ჩვენს გარეშე მუსლიმი თემის ხელმძღვანელის გარეშე არ უნდა მისულიყო, რადგან ეს პრობლემა მუსლიმები იყვნენ. მაგრამ ბატონო, ადგილობრივ მუსლიმებთან მივიდა, სადაც ასევე უნდა ყოფილიყვნენ და იყო კიდეც რამდენიმე ქრისტიანიც, სადაც მივიდა და ადგილობრივებს დაელაპარაკა იმაზე, თუ როგორ მოგვარებულიყო ეს საკითხი. რომ არ მისულიყო, შესაძლოა მერე გაჩენილიყო პრეტენზია, რომ აი რატომ არ მივიდა გამგებელი, იცოდა რომ სოფელში ვითარება დაძაბული. აუცილებლად უნდა მისულიყო. ამ შემთხვევაში ხო, უბრალოდ მინდა ჩაგეთოთ ის ის ადამიანი არის როგორც მუსლიმების, ქრისტიანების, გრიგორიანელების, კათოლიკეების, რომლებიც მრავლად ცხოვრობენ ადგენს, მო ყველას გამგებელი და აქედან გამომდინარე თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად ადეკვატურად მოქმედებდა ადგილობრივი თვითმართველობა ამ პროცესში? ამ შემთხვევაში თვითმართველობის ესე ვთქვათ, უხეშად მოქმედება სრულად დამაკმაყოფილებელი იყო. თვითმართველობის მხრიდან სხვა შემთხვევებს არ გულისხმობდა, კონკრეტულ ამ შემთხვევაზე ვლაპარაკობ. არ ყოფილა არანაირი ძალადობა, დამუქრება, დაშინება, რაღაცა კონფლიქტის გამწვავების მცდელობა. თვითმმართველობა პირიქით ცდილობდა შუამავლის როლი ეთამაშა და ეს დაპირისპირებული მხარეები
როგორაც მოერიგებინა და ვფიქრობ ბოლო-ბოლო მაინც იმ ვარიანტზე შეჭერდა. რასაც ადიგენის გამგებელიც თავაზობდა. ხო, როგორ თქვენ ინფორმაციით ვიცი და საწყისშივე ესეთივე შეთავაზება იყო. ამ შემთხვევაში თვითმმართველობა იქცეოდა საკმაოდ ადეკვატურად, აკეთებდა იმას. პრეტენზია გაჩნდა რაზე იცით ბატონგია, რომ გამგებელი მივიდა სოფელში, ეს იყო ასე ვთქვათ, უნდა გამოვიყენო ეს სიტყვა ბირჟაზე, ეგრეთ წოდებულ ბირჟაზე, სადაც იდგნენ ადგილობრივები და უფლებადამცველი არასამთავრობო ორგანიზაციები აცხადებენ, რომ სასურველი იყო ეს უფრო როგორ ვთქვათ, რაღაცა დაცულ სივრცეში მომხდარიყო ეს შეხვედრა. აი სწორედ ამას უკავშირებენ იმ ფაქტს, რომ შემდეგ დაიძაბა ვითარება სოფელში და როგორ ის რომ ვიღაცა ნასვამი ახალგაზრდები მიზნე დაიშვა. ის რომ ვიღაცა იყო ნასვამი, ის რომ ვიღაცამ იქ გამოიწვია კონფლიქტი, ამ შემთხვევაში ნამდვილად არ არის იმის გამსაზღვრელი. სად უნდა ხვდებოდეს გამგებელი ადამიანებს, ხო? უნდა ხვდებოდეს დახურულ სივრცეშიც, ბირჟაზეც, კაბინეტშიც და ეს. აბა როგორ სხვა კუთხეში ხა ნამდვილად არ მინდა ვინმეს დამცველი გამოვიდე, მაგრამ ამ შემთხვევაში რა უნდა ეკნა გამგებელს, დაებარებინა მოდავე მხარეები. მოდი ბატონ მამუკას ვკითხოთ, რა უნდა გაეკეთებინა გამგებელს, ბატონ მამუკას თუ შეიძლება რა? ამ შემთხვევაში სახელმწიფოს რეაგირება უნდა იყოს რა? ის ადამიანები, რომლებმაც გამოიწვიეს კონფლიქტი, ჩვენ კანონმდებლობაში არსებობს მრავალი მუხლის მიყენება შეიძლება, ხო? დაწყებული რელიგიური შუღლიდან დამთავრებული წრუმადი პოლიგონებით გააჩნია რა ჩაიდინეს ამ ადამიანებმა. ჩაულებრივად ამ ადამიანებმა უნდა აგონ პასუხი კანონის წინაშე და მათ სახელმწიფომ უნდა მოთხოვოს პასუხი იმ ქმედებებზე, რაც ჩაიდინეს. დანარჩენი რაც მოხდა ამ შემთხვევაში მართლა დამიჯერეთ, ვერ ვხედავ მე იმას, რომ დაუშვათ გამგეობა რაღაცა შეგნებულად აღდენდა სიტუაციის ესკალაცია. კი ბატონო, როგორ უნდა მოქცეულიყო გამგებელი? თქვენ განაცხადეთ ჩემთან საუბარში, სამხრეთ კარიბჭესთან საუბარში 1 მარტს, როცა სოფელი შეიძლება ითქვას, რომ ორბანაკად გაიყო, რომ გამგებელი ქუჩაში არ უნდა არჩევდეს საქმეებს. აი თქვენ რას გულისხმობთ აი ამ შემთხვევაში? ან როგორ უნდა მოქცეულიყო იმ საღამოს გამგებელი, როცა იცოდა, რომ სოფელში ამის გამო ვითარება იყო საკმაოდ დაძაბული? დავეთანხმები ჩემს მეგობარს, რომ გამგებელს აბსოლუტურად უფლება აქვს ყოველთვის მივიდეს მუსლიმებთანაც, მართლმადიდებლებთან და შერიგებს და შუამავლის როლი ყოველთვის ითამაშოს, მაგრამ ბოლო ჯამში როგორ გადაწყდა ეს საქმე? ორივე მხარე დახურულ სივრცეში შეთანხმებით, სასულიერო პირების თანხლებით, უფრო უმტკივნეულოდ და იგივე პრობლემა, არა, იგივე მეთოდი, როგორც რა პრობლემასაც მოგვარებაც მას უნდოდა ვთქვათ ბირჟაზე, ის იგივე ნაკვეთი, ასე ვთქვათ, შუაზე გაყოფით მოხდა მაგიდასთან მშვიდობიანი მოლაპარაკებით და ანუ შეიძლება რომ ეს შეხვედრა შემდგარიყო მანამდე, მანამდე ანალოგიურ სიტუაციაში. იცოდა გამგებობამ, რომ ეს თემა ამ სოფელში იყო სადავო და იყო ნაწილ, ასე ვთქვათ, რელიგიურიც, ხო? ხომ უნდა გაეთვალისწინებინა, რომ ვთქვათ, არანაირი ან დაპირისპირება არ მომხდარიყო. მუსლიმთა მიღმერთ მადლობა, არავის არ დაპირისპირებია, ყოველთვის თავდაცვით პოზიციაში ვიყავით და ვართ დღემდე, მაგრამ აი ასეთი შედეგი არ გვექნებოდა და თავიდანვე გადაწყდებოდა საქმე. მიუხედავად იმისა, თქვენ გულისხმობთ იმას, რომ თავიდანვე ჯობდა მოლაპარაკების მაგიდასთან დამხდარიყვნენ, დამხდარიყვნენ მხარეები და ამგზით გადაჭრილიყო ეს საქმე. ანალოგიურად 25 თებერვალს, როდესაც კი მხარე დაუჭირა კომისია, აი 25 თებერვლის შემდეგ ყოველდღე შეეძლო ეთქვა და ერეკა და მიუსულიყავით და ამ პრობლემაზე დამჯდარიყავით და როგორმე ამის ირგვლივ ველაპარაკა, თუ როგორ შეიძლება და მოგვარება, თორემ გამგებელს ყველგან წყაროზეც, ქუჩაშიც, თავის ასე ვთქვათ, თანამემამულეებთან მისვლა და დალაპარაკების უფლება ყოველთვის აქვს. მე ამაში დავეთანხმები, მაგრამ პროვოცირება, თუ იცის მას ამ საქმიდან მას პროვოცირება ელოდება, ან მოსალოდნელია და მოსალოდნელიც იყო, იმიტომ რომ ამ თემასთან დაკავშირებით ერთი წლის განმავლობაში ვერანაირად ვერ ვაღწევდით შედეგს, სანამ რელიგიისა კითხთა სახელმწიფო სააგენტოსთან არსებულმა კომისიამ აშკარად მხარი არ დაუჭირა.
ძალიან მოგკლოთ რომ მიპასუხოთ, ბატონო მამუკა, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ბატონ გიესანაც ამაზე საუბრობდით, რატომ მაინც და მაინც ბოლო 3 წლის განმავლობაში რელიგიური კონფლიქტები ადიგენში? იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ყოველთვის ყველა სოფელში სადაც ხდება კონფლიქტი, მხარეები ამბობენ რომ ჩვენ წლების განმავლობაში კეთილმეზობლური ურთიერთობა გვქონდა. რატომ გახდა პრობლემა ეს ბოლო 3 წლის განმავლობაში? აი როგორ ფიქრობთ ამას, როგორ ხსნით? ჩვენმა მე გულახდილა თვითყვი ამას რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში იმიტომ გახდა რომ ჩვენ ვაქტიურობთ რომ მოსახლეობა მუსლიმი სულიერი ლიდერები წინამდგომ რომ მოსახლეობა მაქსიმალურად იყოს რელიგიური და მუსლიმური წესით ცხოვრობდეს და მოუწოდებთ რომ ასე ვთქვათ მეჩეთი ბავშვების მედრესეებში სწავლება რელიგიურად იყოს, ოჯახი იყოს რელიგიური, რათა დანაშაული ნაკლებად. ანუ მუსლიმიტების აქტიურ გააქტიურებით ხსნით თქვენ? რა, მუსლიმიტები გააქტიურდა აბსოლუტურად მეჩეთების მშენებლობით დაკავდა ამ ბოლო დროში და კიდევ მუსლიმი თემი მინარეთის აგების შემდეგ და მათი შეურაცხყოფა, როდესაც ჩვენი შეურაცხყოფა როდესაც მოხდა და მინარეთი მოიკვეთა, იმის შემდეგ კიდევ უფრო გამძაფრდა, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება და გაუჩნდა ვიღაცებს ეჭვი, რომ თითქოს ვიღაცის ინტერესებს ატარებს ადგილობრივი მუსლიმი თემი. ანუ მაგ მოიხსენიებ მე სხვადასხვა ქვეყნების, ასე ვთქვათ, კონკრეტულად დავასახელებ, რომ ვითომც და რადგან მუსლიმები არიან, მათ თურქეთი უჭერს მხარს. ჩვენი კონსტიტუცია და ჩვენი სახელმწიფო გვიჭერს მხარს, ამას დავადასტურებ და ზუსტად ასეთმა ეჭვებმა გამოიწვია მოსახლეობაში სიძულვილი და ნეგატიური დამოკიდებულება. ანუ წელს მოვლენების შემდეგ გაჩნდა ეს წელს მოვლენების შემდეგ განწყობა გამძაფრდა, გამძაფრდა. მე ასე წელს მოვლენების შემდეგ უფრო აშკარა გახდა. კი ბატონო, ჭელის მოვლენებით ხსნის მამა რევაზი ადიგენის ტაძრის წინამძღვარი იმას, რაც ადიგენში მოხდა. ამბობს, რომ მაშინ მიღებული შეთანხმება და დაპირება ქრისტიანებთან არ შესრულდა და აი თითქოს უნდობლობით ხსნის მამა რევაზი ადიგენში მომხდარს. აი გუბერნატორი და გამგებელი მაგალითად ვიღაცა სხვასაბრალებენ იმას, რაც ადიგენში მოხდა. თქვენ როგორ ხსნით? დაპირება იყო ის, რომ ჭელაში მინარეთი არ დაბრუნდებოდა, ქრისტიანებს დაპირდა ამას მათი სასულიერო ლიდერი და ლიდერები და ამის შემდეგ მოკლედ ისე მოხდა რომ მაინც საბოლოოდ მინარეთი დაბრუნდა. ამ შემთხვევაში რა მაინტერესებს, მუსლიმი თემი თუ დაპირდა ადგილობრივ მოსახლეობას, რომ მინარეთს არ დააბრუნებდა? მამა რევაზის პოზიციას გიხსნით? ანუ ქრისტიანების პროტესტი ამით ახსნა მან. ამ შემთხვევაში რასაც შემდეგ მოყვა კონფლიქტი და თქვენ რა შეხედავთ თქო აი ამ გადასახედიდან? თუ მუსლიმი თემი არ დაპირებია ადგილობრივ მოსახლეობას, რომ ეს მინარეთი არ დაბრუნდებოდა. თუ მუსლიმი თემი კანონის დაცვით, რაც თავარია და ამას უსვამ ხაზს, ცდილობდა ამ პრობლემის კანონიერად მოგვარებას, მაშინ რატომ უნდა ქონდეთ პრეტენზიები მუსლიმ თემთან ადგილობრივ მოსახლეობას? იდეაში ამ შემთხვევაში პრეტენზიები უნდა ქონდეთ იმ ადამიანებთან, ვინც პირდებოდა, რომ არ დააბრუნებდა მინარეთს და ну, არ ვიცი, ჭყალებში ადიგენს გადაარჩენდა მუსლიმიზაციისაგან, ხო? ჭყალებში ვამბობ ამ სიტყვას. ვინც ამას პირდებოდა, სავარაუდობრივად ამ ადამიანებს უნდა ქონდეთ პრეტენზია იმათთან, ეს ხალხი არ დაპირებია არავის მსგავსი რაღაცის გაკეთებას. ეს ხალხი ამბობდა, რომ მაგ მე საქართველოს კანონმდებლობით რწმენის აღმსარებლობა და მომეცით საშუალება შევასრულო ის რიტუალები, რაც ჩემი წვენით უნდა შევასრულო. ამ შემთხვევაში ისევ ქით მივდივარ და ისევ კანონის პატივის სემისკენ მივდივარ. დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ მივდივართ ევროპისკენ და დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ გვაქვს ლიბერალური კანონმდებლობა. ყველა ადამიანი პირდაპირ კონსტიტუციით, ხო, განურჩევლად რელიგიისა, ეთნოსისა და ესე შემდეგ და ესე შემდეგ სქესა არის თანასწორი საქართველოში მაცხოვრებელი და საქართველოს მოქალაქე და ამ შემთხვევაში ჩემი საზრით უბრალოდ ეს მუსლიმი თემი ითხოვს კანონის და კონსტიტუციის პატივისცემას, სხვა არაფერს. თუ ადამიანები თვლიან და ადამიანის უმეტესობა თვლის, რომ ეს არის არასწორი, ხო? ამ შემთხვევაში
განაცხადოს სახელმწიფომ, თუ სახელმწიფო ესე ფიქრობს, რომ ერთი რომელიღაც არ მინდა დავასახელო, კონკრეტულად გამოუკვეთო რომელიმე, ერთი რომელიღაც რელიგიის გარდა, ყველა რელიგია იკრძალება სახელმწიფოს. ჩაიწეროს ეს კანონმდებლობაში, როგორც არის ძალიან ბევრ არა, მაგრამ რამოდენიმე ევროპულ ქვეყანაშიც არის ერთი დომინანტი რელიგია, ჩაიწეროს ეს კანონმდებლობაში და ამ შემთხვევაში სხვა დანარჩენი ადამიანების თუ მოახერხებენ ცხოვრებას ამ ქვეყანაში ცხოვრობენ, მაგრამ ეცოდინებათ თუ არა, ხო, ეცოდინებათ რომ იდევნებიან, თუ არა მერე შეაფარებენ თავს იმ ქვეყანას, რომელიც მიიღეთ. კი ბატონო, მოკლედ თქვენ მიდიხართ იქამდე, რომ სახელმწიფო პოლიტიკა არ არის, ასე ვთქვათ, თანმიმდევრული და სწორი. სახელმწიფო ცდილობს სპონტანურად გაჩენილი კონფლიქტი ჩააცხროს და არ სწავლობს ვითარებას და არ აქვს სწორი მიდგომა ამას. ერთ რაღაცაში გეთანხმებით, უფრო თანმიმდევრული უნდა იყოს სახელმწიფო თავის პოლიტიკაში და უფრო მკაცრი უნდა იყოს კანონის დაცვაში. კანონი უნდა იყოს აბსოლუტურად ყველასთვის კანონი. განურჩევლად მისი რელიგიურ თუ ეთნიკური კუთვნილებისა და სახელმწიფო უნდა იყოს ამ კანონის დაცვის გარანტი. თუ ჩვენ აი აქამდე მივალთ, იმ კონფლიქტსაც გამგებელთან დაკავშირებით, ისევ ამ კანონს და კანონის შესრულებას უკავშირებ. რა მნიშვნელობა აქვს საჩეხდებოდა გამგებელი ადამიანს? შესაძლოა ქორწილშიც მოხდეს კონფლიქტები და გაგებული გექნებათ, რომ ხშირად ხდება, ხო? მითუმეტ ხალხი იქ არ არის დაძაბული სიტუაცია და ხალხი პირიქით ერთმანეთის გასაცნობად და სალხენად მიდის, მაგრამ იქაც ხდება კონფლიქტები. ვერავინ წინასწარ ვერ განსაზღვრავს, სად მოხდება კონფლიქტები, მაგრამ კონფლიქტის გამომწვევი პირები ამ შემთხვევაში სახელმწიფო უნდა იდგეს თავის ადგილზე და ეს ადამიანები დასაჯოს ადეკვატურად. შესაბამისად, მსგავსი რაღაცების თავიდან აცილება შემდგომში იქნება გაცილებით მარტივი და ადვილი. დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის დრო ამოიწურა. აი ამ მომხდარი სამართლებრივ შეფასებას ჩვენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტთან რევაზ რევაზიშვილთან ერთად მეორე ნაწილში შევეცდებით. მადლობა რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმრები. მადლობთ. ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში სტუმრად მოწვეული ყავს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი რევაზ რევაზიშვილი. ჩვენ საუბრობთ ადიგენში მომხდარი კონფლიქტის შესახებ, ასევე სახელმწიფოს როლზე და ამ კონფლიქტის გამომწვევ მიზეზებზე. მოგესალმებით ბატონო რევაზ, დიდი მადლობა რომ გადაცემაში მონაწილეობას იღებთ. პირველი შეკითხვა რაც მინდა დაგისვათ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო მეორე დღესვე მომხდარზე ძიება 156 მოკლის პირველი ნაწილით, რაც დევნას გულისხმობს. უფლებადამცველი არასამთავრობო ორგანიზაცია ების წარმომადგენლების ნაწილი ფიქრობს, რომ ეს არის კარგი შემთხვევა იმ თვალსაზრისით, რომ როდესაც მსგავს ფაქტებთან გვაქვს საქმე, კონკრეტულად ამ მუხლით საჭიროების შემთხვევაში, ანუ ასეთი ფაქტების არსებობის შემთხვევაში ძიებას არიწყებენ. რამდენად სწორად არის დაკვალიფიცირებული საქმე, თქვენ როგორ ფიქრობთ? დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. რაც შეეხება ამხნიშნულ შემთხვევას, მინდა აღნიშნო, რომ ეს არის, რა თქმა უნდა, პოზიტიური, როდესაც ხდება ეროვნული, რელიგიური ან სხვა რაიმე ნიშნით ადამიანების დევნა აღნიშნულ ფაქტზე, უნდა მოხდეს გამოძიების ეფექტურად და სწრაფად ჩატარება. რაც შეეხება იმ შემთხვევას, რომელ შემთხვევაზეც ჩვენ საუბრობთ, საკმარისი საფუძველი არსებობდა იმისათვის, რომ დაწყებულიყო გამოძიება და ძალიან კარგია, რომ გამოძიება დაიწყო. ეს არნიშნავს იმას, რომ რეალურად და ნამდვილად ჰქონდა ადგილი დევნას, ან არ ჰქონდა. ეს არის გამოძიების გადასაწყვეტი საკითხი, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გამოძიება ჩატარდეს ძალიან სწრაფად, ეფექტურად და შედეგიანად, რაც თავარია. გამოძიების დაწყება მხოლოდ არ არის საკმარისი ღონისძიება, რომელიც სახელმწიფომ შეიძლება ამ შემთხვევაში გამოიყენოს. არ არის ხშირი შემთხვევები ნამდვილად დაგეთანხმებით იმაში, რომ აღნიშნული კვალიფიკაციით ან დევნის კვალიფიკაციით დაიწყოს გამოძიება, და მაგრამ გულისხმობთ ასევე მინდა აღნიშნო და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის რა საქმეებთანაც ჰქონია შეხება, მინდა გულისხმობთ აღნიშნო, რომ ზოგიერთ შემთხვევაში გამოძიება იწყება არა ვთქვათ დევნის კვალიფიკაციით, რაიმე სხვა კვალიფიკაციით, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ გამოძიება არ ტარდება ეფექტურად და არის ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც გამოძიება არ არის მისული თავის ლოგიკურ შედეგამდე. დიახ, ამ შემთხვევაში რამდენად ეფექტურია გამოძიება? მიმდინარეობს ახლა მოწმეების გამოკითხვა, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს, თუმცა ამდრომდე ჯერჯერობით არ არის ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზაქარია ენდელაძე გამოკითხული, რომელიც უშუალოდ შეესწრო ამ ფაქტს და ეს შემთხვევა მოხდა მისი სოფელში მისულ შემდეგ. ამჯერად რა, როგორც ვიცით, თქვენ მონიტორინგს უწევთ, ხო, ამ გამოძიებას, ადგილზეც იყავით მისული სოფელში, რამდენად ეფექტურად მიმდინარეობს ამჯერად გამოძიება?
აღნიშნა დაკავშირებით შემიძლია მოგახსენოთ, რომ ზოგადად ამ პერიოდის გათვალისწინებით, რა პერიოდის გამოძიების დაწყებიდან გავიდა, რთულია იმაზე მსჯელობა, გამოძიება რამდენად ეფექტურად მიდის. საუბარი იმაზე, რომ მოწმეთა რაღაც ნაწილი ვერ გამოიკითხა იმ ვადებში, რამადებში ჩვენ მისულ უფრო გამოკითხულიყო, იმ ვადების იმ დროის გამომდინარე, რომელიც აღნიშნული შემთხვევიდან გავიდა, საკმარისი არ არის ჩავთვალოთ, რომ გამოძიება არის არაეფექტური. იმიტომ რომ გამოსაკითხი პირების წრე საუბრობთ უნდა იყოს გაცილებით ფართო, ვიდრე ზოგადად არის ხოლმე ასეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ იქ აღნიშნულ შემთხვევაში ეს არაერთი ადამიანი, არაერთი ადამიანი ფლობს რაღაც ტიპის მნიშვნელოვანი ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ხლა გამოძიებამ რა სტრატეგია ერჩია, რატო არ დაკითხა გამგებელი ჯერ და რატო არ დაკითხა ვთქვათ ისეთი ადამიანები, რომელი ადამიანებშიც სავარაუდოდ ჩვენი აზრით უფრო მეტ ინფორმაციას უნდა ფლობდნენ, ამის გამო გამიჭირდება, თუმცა ამ ეტაპზე რამ ამორდენიმე დღის შემდეგ, როდესაც ეს ფაქტი მოხდა, საუბარი იმაზე, რომ გამოძიება მიმდინარეობს არაეფექტურად, ნაადრე მგონია. თუმცა იმედი გამოვთქვამ, რომ ეფექტური გამოძიება ჩატარდება ძალიან მოკლე ვადებში და მოლოდინი საზოგადოების არის ვერ გაგრძელდება უსასრულოდ. კი ბატონო, ეფექტური გამოძიებისთვის რამდენად აუცილებელი იყო, რომ ჩატარებოდა ექსპერტიზა იმ ადამიანებს, რომლებსაც ვიზუალურად აღენიშნებათ დაზიანებების სახეზე. ერთ თავზე, მეორე თვალზე. როგორც TDI-სა და EMS-ის იურისტები აცხადებენ, ექსპერტიზა არ ჩატარებულა მათან გარეშე, ვკითხულობთ. ეს ეფექტური გამოძიებისთვის ეს რამდენად აუცილებელი იყო, თან რამდენადაც ვიცით ეს ვადებშია შეზღუდული, ხომ? ანუ შეზღუდული რა, რაც უფრო სტრაფად ჩატარდება ექსპერტიზა, მით უფრო რეალურია სურათი. ნამდვილად დაგეთანხმებით, ექსპერტიზა უნდა ტარდებოდეს დაუყოვნებლივ. თუმცა ექსპერტიზა სჭირდება თავის ვადები, თავის თავად ცხადია, შეიძლებაა ექსპერტიზა მიხემძღვანლოს ამ შემთხვევაში იმ საექიმო და სამედიცინო ჩანაწერებით, რომელიც სამედიცინო ჩანაწერებით უეჭველად შედგებოდა იმ დროს, როდესაც საბარავდო დაზარალებულები და რაც ფიჩენ ცნობილი დაზარალებულები ეს ადამიანები ჯერჯერობით არ არის. დიახ, დაზარალებულათაც არ არიან ცნობილები ეს. დიახ, არ არიან ცნობილები დაზარალებულებად, თუმცა ამიტომ ვიხმარე ტერმინი საბარავდო დაზარალებულები სამართლებრივი ტერმინოლოგიიდან გამომდინარე. თუმცა სამედიცინო ჩანაწერები, რომლებიც ამ ადამიანების მიმართ რაიმე დაზიანების ფაქტის დადგენაში დაგვეხმარებოდა, უნდა არსებობდეს და ეს ჩანაწერები დაეხმარება ექსპერტიზას. ერთ-ერთი დაშავებული საავადმყოფოში გადაიყვანეს და ადგენს რეალურ საავადმყოფოში, მან მას გაუწია სამედიცინო მომსახურება. დიახ, დიახ, და პრობლემა იცით რა შეა მთავარი? გამოძიება და ანუ უკეთრავად სამედიცინო ჩანაწერებს დაეყრდნობა გამოძიება და აღარ გახდა შესაძლოა საჭირო კიდევ ხელახალი ექსპერტიზის დანიშნა, ამას გულისხმობთ ბაზარავას? უბრალოდ თუ ჩვენ და გამოძიება სურს, დიახ, რომ დაადგინოს რეალურად დაზიანება რა ხარისხის მიადგა ადამიანს, ასეთ შემთხვევაში სამედიცინო ჩანაწერების სარგებლობა შეიძლებაა. თუმცა მე დაგეთანხმებით ასევე იმაში, დავეთანხმები არასამთავრობოების იმ ნაწილსაც, რომლებიც თვლიან, რომ ექსპერტიზა უნდა ტარდებოდეს დაუყოვნებლივ. პირდაპირ დაუყოვნებლივ უნდა წარედინოს არა ექიმს სამედიცინო დაწესებულებაში, არამედ ექსპერტს. და თუ ეს ასე არ მოხდა, ეს არის თავისთავად ცხადია კითხვის ნიშნების გამჩენი და საფუძვლები საკმარისი საფუძველი იმისათვის, რომ ვიფიქროთ, რომ გამოძიება არ ტარდება ეფექტიანად, ან არ არის საკმარისად, არ ჩენ საკმარის ძალისხმევას, რომ საქმეს დაგდგეს ობიექტურ ჭეშმარიტება. ეხლა მე მესმის ძალიან კარგად, რაში არის პრობლემის არსი. პრობლემის არსი და ჩვენ ყველა ძალიან კარგად გვესმის იმაშია, რომ გამოცდილება ეფექტური და სწორი და ასე ვთქვათ, შედეგიანი გამოძიების ჩატარებისა ამ ასეთი ტიპის პრობლემების დროს, რომელიც ჩვენ ქონდა მაგალითად მოხეში, ჭელაში, არ ქონდა სახეზე. და ეს უარყოფითი გამოცდილება თავისთავად ცხადია აჩენს ლეგიტიმურ ეჭვებსაც იმასთან დაკავშირებით, ანალოგიური ხომ არ ხდება ახლა. რას გულისხმობთ? ანუ სამართალდამცავებს არ აქვთ შესაბამისი კვალიფიკაცია მსგავსი საქმეები გამოიძიონ, თუ კვალიფიკაცია ასე ვთქვათ არაფერ შუაშია და აქ არ გვაქვს უბრალოდ მიდგომა, განწყობა და დამოკიდებულება ისეთი, რომ საქმეზე დადგეს და გაირკვეს რეალური ჭეშმარიტება. აი მე მოგახსენებთ მოხეში გამოთარებულ მოვლენთან დაკავშირებით, თქვენ იცით რაც გამოთარდა მოხეში და რა შემთხვევასაც ჰქონდა ადგილი. აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით ჩვენ გვაინტერესებს უშუალოდ რა დაადგინა გამოძიება. აღნიშნული გამოძიების შედეგები მიუხედავთ იმისა, რომ საკმარის დიდი დრო გავიდა, ჩვენ არ გვაქვს. ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ გინდა თუ არა მოხდა დანაშაული, ან არ მოხდა. ჩვენ ვამბობთ იმას, რომ დასკვნა უნდა გაიდოს. რომ აი ეს გახდეს შეფასების საგანი. ჩვენ ვიმსჯელოთ ამაზე, ეს ყველაფერი არის საკმარში თუ არა. ჩვენ ეს მინიმალური ინფორმაციაც არ გვაქვს. აღნიშნულიდან მოკლე პერიოდში დაიწყო სამცხე-ჯავახეთის სოფლის პროკურატურაში გამოძიება და პოლიციის თანამშრომლების მხრიდან სავარაუდო დანაშაულის ჩადენის ფაქტთან დაკავშირებით, თუმცა შედეგი არ არის. და ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა. ასეთ შემთხვევები არ ძალიან ხშირი და ყოველ შემთხვევაში რამოდენიმე შემთხვევა დაგროვდა ასეთი. თუმცა ადამიანები საუბრობენ მათი უფლებების სავარაუდო დარღვევაზე და ამაზე ეფექტური გამოძიება არ ტარდება. მაინც რითი ხსნით თქვენ ამ ფაქტებს, ბატონო რევას?
მე ხსნი იმით, რომ მე არ მინდა ახლა პოლიტიკურ მხარეში გადავიდე, იმიტომ რომ ეს არ არის ასე ვთქვათ ჩემი კომპეტენცია და არც ჩვენი საუბრის თემა, უბრალოდ შემიძლია გითხრათ ფაქტი რაც არის. ფაქტი ის არის, რომ უნდა ჩატარდეს ობიექტური გამოძიება, კანონი ამას ითხოვს, სამართლიანი სახელმწიფოს იდეა გვთხოვს ამას ბოლოს და ბოლოს, მაგრამ ეს ყველაფერი არ ხდება. რატომ არ ხდება, ვერ გეტყვით, ალბათ იმიტომ, რომ არ არსებობს საკმარისი ნება. სახელმწიფო ნება, რომ ასეთი საქმე მივიდეს ლოგიკურ დასასრულამდე. მე მიჩნდება ეჭვი, მე შედეგის ხომ არ ეშინიათ გარკვეულწილად პარტნიორებას. მე გაგანდობ ჩემ ეჭვს, თუ ნებას გაგანდობ. თქვენი მოსაზრება რო გითხრათ? აღნიშნულთან დაკავშირებით ალბათ, თუმცა მე არ მომბრუნე სადაც ჩეშმარიტიაზე რაც მე ახლა გეტყვით, მაგრამ მე ალბათ მგონია, რომ სახელმწიფო ზოგიერთ წარმოადგენელს აქვს შიში, რომ დადგინდეს მაგალითად ის, რომ ვთქვათ, პოლიციის თანამშრომლები უფლებამოსილებას ამეტებდნენ, ან რომელიმე ვთქვათ რელიგიური კუთვნილების ადამიანი, ან უმცირესობა უმრავლესობა რაღაცა გადაცდომას ან დანაშაულს ჩადიოდა, ეს ხომ არ გამოიწვევს კიდევ უფრო მეტად გაღვივებას, რაღაც ჩუღლის, ეს ხარ იქნება რაღაც ის წაქეზება, ეს ხარ იქნება რაღაც უსამართლობის კიდევ უფრო მეტად დამნერგვა. ანუ ფრთხილობენ შედეგზე? ფრთხილობენ შედეგზე. ეს რამდენად გამართლებულია? არ არის გამართლებული, თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ სამართლიან და დასაბუთებულ და კანონიერ რომ რეაგირებას უნდა იღებდეს ყველა აბსოლუტურად გასაგები ფორმით და ყველა უნდა თვლიდეს, რომ ეს არის კანონიერების და სამართლიანი სახელმწიფოს აუცილებელი შემადგენელი ნაწილი. კი ბატონო, სწორედ ეს იყო აი ცოტა სხვა გვარათას რო შეხოთ, სახელმწიფოს გადაწყვეტილება ფაქტობრივად სახელმწიფოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას გაუჭირდა ასე ვთქვათ აღსრულება ადგილში. ანუ სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ იქ უნდა გამოიყოს სასაფლაოსთვის ტერიტორია, მაგრამ ადგილზე გაჩნდა კონფლიქტი. ანუ ესეც რაღაცნაირად კავშირშია თითქოს, ხო? ანუ ეს არ არის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება და გამოძიებით ადგილ ამას არ ვურევთ ერთმანეთში, მაგრამ აი ესეც ტენდენციაზე მიუთითებს, ხო? არჩევანი როცა ხდება სავარაუდო დანაშაული და როცა საკმარისი საფუძველი არსებობს, რომ დაიწყოთ გამოძიება და გამოძიება იწყება სავარაუდო დანაშაულზე და როცა ინფორმაცია საკმარისია იმისათვის, რომ გამოკვლევა დაიწყოს და გამოძიება, ეს არის სავარაუდო დანაშაულის გამოკვლევის პროცესი. როდესაც ესეთ რამ ხდება, არის ასეთი არჩევანი. რა გავაკეთოთ და ნუ ამ არჩევნის დროს ამოდენიმე ალტერნატივა გვაქვს. მაგრამ სახელმწიფო აირჩია ყველაზე უარესი. არ გავაკეთებს არაფერი და არ აკეთებს არაფერს. და თუ ჩვენ ჩავს ეს უარესი არ არის ეს არის ეს ვიდრე დაუშვათ იმიტომ რომ იმასთან შედარებით რა შედეგს შეიძლება ეს ყველა მიც ის პოლიციის თანამშრომლობაც რომელიც ახლა გამოძიებას აწარმოებს და იმ პროკურორმაც რომელიც ამაზე დამხედველობს რომ სინამდვილეში ეს პროცესი რომელი პროცესების მომსწრენ ჩვენ აქამდე ვიყავით და იმეც ვიტყვით რომ ახლა ვიქნებით ამ პროცესის შემო ასე ვთქვათ ან თანამონაწილედი ამ პროცესის კიდევ ერთხელ ასეთ გაჭიანურების დამნახავები, მაგრამ საქმე იმაშია, რომ სახელმწიფო ამ მოწმეების დაკითხვით, ამ რაღაცა საგამოძიე მოქმედებების ჩატარებით, უბრალოდ ქნის ილუზიას, რომ რაღაც კეთდება, თუმცა სინამდვილეში არაფერი კეთდება. ჩვენ ის კი არ გვინდა, რომ ვინმე მაგალ დავადგინოთ, რომ აი დანაშაული მოხდა ან არ მოხდა. ჩვენ გვინდა უბრალოდ გავიგოთ, რა მოხდა სინამდვილეში. ქონდა თუ არა დანაშაულს ადგილი? თუ არ ქონდა, რომ შემდგომ საზოგადოებას მიეცეს იმის შესაძლებლობა, რომ გააკეთოს ობიექტური ანალიზი. სამართლადამცავების პოზიციასთან დაკავშირებით მინდა მოვიკითხო, ტოლერანტობის და მრავალფეროვნების ინსტიტუტი საგანგაშო ტენდენციაზე მიუთითებს, მათი იურისტები იცავენ მუსლიმების ინტერესებს. მათ ასე ვთქვათ შეფასებაში წერია, ასე ვთქვათ ერთ-ერთი ფრაზა ერთ-ერთი პოლიციელის, ანუ რომელიც გამოკითხვას ატარებდა და ამბობს ასეთ რაღაცას, ვინც საქართველოს ისტორია არ იცის, ის საქართველოში არ უნდა ცხოვრობდეს. განმარტების მოთხოვნის შემდეგ პოლიციელმა განაცხადა, რომ ეს ფრაზა თქვა მან როგორც კაცმა და არა როგორც პოლიციელმა. აი გამოკითხვის პროცესში, ასე ვთქვათ, მოწმის სტატუსით როცა კითხავ მოქალაქეს, აი ამგვარი ფრაზები, ამგვარი დამოკიდებულება გარკვეულწილად სამართალდამცავების, როგორ ავთქვათ, პოზიციასაც ხომ არ ავლენს და რამდენად არის თუნდაც მართლაც საგანგაშო ტენდენცია ეს დღეს? ისიც რა გითხრათ, აი სამ არასამთავრობო ორგანიზაციის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლის აღნიშნული მოსაზრება და ის ინფორმაცია, რომ პოლიციის თანამშრომლების ინსტიტუტის წარმომადგენელი არ არის მაგალითად ჩემთვის და ახალგაზრდა ასოციაციის იმ წარმომადგენლებისთვის უცხო, რომლებიც ჩვენ აქ მუშაობთ. გამომდინარე იქიდან, რომ პოლიციის თანამშრომლები და არამარტო პოლიციის თანამშრომლების სამწუხაროდ ასეთ ლექსიკას ხშირად იყენებენ და უფრო მძიმე ლექსიკასაც სამწუხაროდ. ეს რამდენად დასაშვებია? რა თქმა უნდა, არ არის დასაშვები და არსებობს ეჭები, რომ უფრო მძიმე გამოთქმებსაც იყენებენ მოქალაქეებთან ურთიერთობის დროს. პრობლემა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის არა ვთქვათ მუსლიმ და ქრისტიან მოსახლეობას შორის, და ეს მინდა დავადასტურთ ამით უმეტეს საქართველოს, სადაც ტოლერანტობის და მით უმეტეს რელიგიური მიმართულებით ტოლერანტობის საკმაოდ დიდი გამოცდილება არსებობს და ჩვენ ალბათ სოფლიოში ერთ-ერთი თუ ერთადერთი არა ვარ ქვეყანა, სადაც ეს პრობლემა უბრალოდ არ არსებობდა, სადაც ერთმანეთს გვერდს არის სინაგოგები, მეჩეთები და ასე შემდეგ. მაგრამ პრობლემას ქმნიან სახელმწიფოს თანამდებობის პირების
კიდევ ერთხელ მეორებს, სულეთ არაკომპეტენტური ქცევა, არაკომპეტენტური საქმიანობა და ემოცია საყოლური რაღაც განცხადებები, რომელიც სიტუაციას კიდევ უფრო ამძიმებს. და ეს ქცევა არის ვთქვათ გასაკიცხი არა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს სიტუაციას ამძიმებს, არამედ იმიტომ, რომ ეს ემსახურება არა სახელმწიფოს ფუნქციების განხორციელებას, არამედ ემსახურება არაფერს, უბრალოდ. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმის მაგივრად, რომ ასეთი განცხადები აკეთებს პოლიციის თანამშრომლებმა, რომელსაც ევალება ობიექტური გამოძიების ჩატარება, როცა მისი ეს განცხადები თავისთავად არ არის ობიექტური. არის მიგერძებული ტენდენციური ამ ადამიანის მიმართ, ამ ადამიანისგან ვერ გექნება ობიექტური გადაწყვეტილების მიღების მოლოდინი. აი ამაშია საქმე უბრალოდ და თავი ის არის, რომ სახელმწიფოს თანამშრომლების კომპეტენციის გაზრდა, მისთვის სამართალდამცავი ორგანოების კომპეტენციის გაზრდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი. რამდენად მუშაობს ამ მიმართულებით სახელმწიფო, როგორ რამდენად ხედავს სახელმწიფო ამ პრობლემას დღეს? რასაც თქვენ საუბრობთ ახლა და რამდენად ცდილობენ რომ ამ მიმართულებით იმუშაონ და რაღაცა გქონდეს უკეთესი, ასე ვთქვათ, განვითარების მოლოდინი უკეთესად. ეს უბრალოდ ნამდვილად ასეა, რომ სახელმწიფო არ იჭერს საკმარის ძალისხმევას, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს. პრობლემა არის სახელმწიფოს თანამშრომლების სამართალდამცავი ორგანოების ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, საქმიანობაში უფრო მეტად და რა თქმა უნდა თვითმმართველობის და სახელმწიფო სისტემის სისტემური პრობლემა ეს თავისთავად ხდება, როდესაც ასეთი პრობლემები ხდება და ასეთ პრობლემებს როცა ვაწყდებით, არ ხდება ეფექტური რეაგირების მექანიზმების შემუშავება ამაზე, როცა უბრალოდ ჩვენ რაღაცა ვეფარებით ვითომ იმას, რომ რაღაცას ვაკეთებთ, აი ამ შემთხვევაში გამოვკითხეთ მოწმეები, ვითომ ექსპერტიზას ვატარებთ, ვითომ მიმდინარეობს გამოძიება. სახელმწიფოს რეაგირება ამ შემთხვევაში ეფარება მხოლოდ აი ამ სახელს, მიმდინარეობს გამოძიება. ეს არის სრულიად ნათელი, ყველა მიცის ეს. იმ პროკურორით დამეთანხმე უბრალოდ, ეხლა აქ არ დარიკავს და მას ვერ დაადასტურებს, თორემ იმანაც კარგად იცის, რომ ეს ასე ხდება, მას აქვს და ვიცი ზუსტად ის, რომ ეს ადამიანები უბრალოდ ამ ყველაფერზე ამ ფაქტთან დაკავშირებით რეაგირებას არ მოხდენ. არ მოხდინეს კიდევ ერთხელ მეორე მოხესთან დაკავშირებით, ჭირასთან დაკავშირებით საკმარისი რეაგირება და არ გამოიჩინეს საკმარისი ეფექტური ძალისხმევა. ჩვენი გადაცემის რო იწურება, მინდა გკითხოთ, ანუ თქვენი მოლოდინი და პოზიცია თითქმის უკვე ნათელია ამ კონკრეტული საქმის შესწავლასთან დაკავშირებით სამართალდამცავების მხრიდან, მაგრამ უფრო ზუსტად რო გვითხრათ, რამდენად გაქვთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ საქმის რეალურად გამოძიების მოლოდინი და იმედი? მე პირდაპირ დაგიდასტურებთ, მე უბრალოდ ვარ იურისტი, მაგრამ ვარ ადამიანიც, თავისთავად ცხადია, და როგორც ადამიანს და როგორც იურისტს არ მაქვს ამის მოლოდინი, თუმცა ვიტოვებ იმენს იმისგან გამომდინარე, რომ ეს აუცილებელი, ეს გვჭირდება ყველას, რომ ჩატარდეს ობიექტური გამოძიება. გვჭირდება ჩვენ ობიექტური მონაცემი იმისა, რომ მართლაც რა გზით მივდივართ და რა ვთქვათ, რომ ეს პრობლემა არ გაღმავდეს და ახლა დღეს რეაგირების არ ქონა, თითქოს დღეს რაღაცა პრობლემის თითქოს შეჩერებას ნიშნავს დროის, მაგრამ ხვალდაზე ეს უფრო მეტი ძალით იფეთქებს. თავარი ეს გაყინული კონფლიქტის ეფექტი აქ ამას და თან თავარი იცით რა არის აქ ამ შემთხვევაში, რომ როდესაც ჩვენ როდესაც ვხედავთ, რომ ხდება დანაშაული, იმის შიშიკი არ უნდა გქონდეს, რომ ას დანაშაული თუ გავხსენი მე, ვაიმე ახლა რა მომივა. ან თუ მე რაღაც არ გაბრაზდეს ამის გამო, ანუ თქვა და უარესად არ დამეძაბოს ვითარება. დამეძაბოს, ან თუ თქვი, რომ ეს ირა რაღაც დანაშაული არ მომხდა და მე რაღაცები არ მომადგენენ და არ თქვა როგორ არ მომხდა და ისენ ამის ამაზე კი არ მოკეთებულეს აქცენტი. უნდა საბოლოო ერთხელ სამუდამოდ დავიმახსოვროთ ყველამ და უნდა გვიჩენდეთ ამის საკმარის ძალისხმევას, რომ საბოლოო მიიღებდეთ ობი კანონიერ გადაწყვეტილებებს, როგორი მისთვის მიუღებელი და მოსაწონიც უნდა იყოს. კი ბატონო, ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, როგორი უნდა იყოს სახელმწიფო პოლიტიკა იმისთვის, რომ მსგავსი ტიპის კონფლიქტები თავიდან იქნეს აცილებული, ჭელა მოხი ახლა უკვე ადიგენი და იმედი უნდა დავიტოვოთ, რომ ამავალში მსგავსი აღარაფერი მოხდება, მაგრამ როგორი უნდა იყოს სახელმწიფო პოლიტიკა იმისთვის, რომ მსგავსი შემთხვევები თავიდან აიცილებლად? თავისთავად ცხადია, სახელმწიფოს და სახელმწიფო მართვა არის რთული და კომპლექსური პროცესი. ეს მოიცავს ეროვნულ რელიგიურ მცირესობთან ურთიერთობებს და არამარტო მართან ურთიერთობებს, ეს მოიცავს უამრავ სხვადასხვა სეგმენტს ურთიერთობისა და ამ შემთხვევაში თუ ვისაუბრებთ ჩვენ, რომ როგორ შეიძლება ესეთი მოვლენები აღარ მოხდეს და აღარ განმეორდეს, საკანონმდებლო თვალსაზრისით საკმარისი გარანტიები არსებობს ამისათვის. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ უბრალოდ ეს გარანტიები რეალურად სამართალდამცავი და სასამართლო სისტემის მიერ უნდა ხდებოს მართლა გარანტირებული, რომ ეს გარანტიები არ იყოს უბრალოდ ფურცაზე დაწერილი ფორმულირებები, არამედ ეს გარანტიები იყოს ნამდვილი უსაფრთხოების, ასე ვთქვათ, კონკრეტული სისტემა.
და მექანიზმი ადამიანებისთვის და თუკი ჩვენ ამისთვის ძალისხმევა არ გამოვიჩენთ, თუკი ჩვენ გავჩერდით, რეაგირება არ მოვახდინეთ, თუკი ჩვენ ჩავთვალეთ რომ ეხლა რომ რეაგირება მოვახდინო ხვალაზე კი რაღაც რა ვიცი რა მოხდება და ასე შემდეგ, მივიღებთ იმას, რასაც ვიღებთ ახლა და თქვენ ამჩნევთ რომ ეს პრობლემები რომელიც სულაც ახლა ხანს მოხდა არ არის ერთადერთი პრობლემა, სისტემატურად ხდება ასეთი პრობლემა. ანუ ეს არის სისტემური პრობლემა. ეს არის აშკარა, თან სახელმწიფოს რეაგირება ყველა შემთხვევაში არის ხოლმე მუდმივად ამდაგვარი ხასიათის. Не титкос нейтрал და титкос არა და ნეიტრალური უნდა იყოს, მაგრამ უბრალოდ კონკრეტული გადაწყვეტილების მიღების თავის მიღებისთვის თავის არიდების ნიშნების მატარებელი. აი ეს არის პრობლემა ამ შემთხვევაში და არა ის რომ აღნიშნულთან დაკავშირებით ვთქვათ ადამიანებს განსხვავებული მოსაზრება აქვთ. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტთან რევაზ რევაზიშვილთან ერთად საუბრობდით. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრებიც იგივე თემაზე, ადგილში მომხდარ კონფლიქტს განიხილავდნენ. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ნახვამდის.